მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უნდა ჩავწეროთ ჩვენი საშა თოჯინის თმების მოქსოვა. ცოტა დიდი ვიდეო გამოგვივა ალბათ, იმიტომ ცოტა სხვანაირი თმა აქვს ამ ჩვენ თოჯინას. დავიწყოთ ჯერ თავის თმების ქუდის გაკეთებით და მერე უნდა გავუკეთოთ უკვე ლამაზი გრძელი თმები. ყავისფერი ძაფია, ჩემი ამ ფერი ძაფია, წინა აღარ მახსოვს ქაღალდი გადავაგდე, წარვებს უცა ვაკეთებდი წინა ვიდეოში, იქ თქვი ძაფის ნომერი. ეხლა ვაკეთებთ წრეს, როგორც ყოველთვის. აი ასე ვაკეთებ მე, ხელზე ვიხვევ. ზოგი ასე ორ ცალს აკეთებს, მაგრამ ესე არ მიყვარს. ერთ ცალს ვაკეთებ, ვამაგრებ ძაფს. აი ასე. და 6 თვალი ამომყავს. 1 2 3 4 5 და 6. აი ასე. პირველი თვალი ჩავამთავრეთ. გადავდივართ მეორე რიგზე. მეორე რიგზე ყველა თვალში ორ თვალს ვიყვანთ. ყველა თვალში ნამატს ვაკეთებთ. პირველ თვალში ნამატს ვაკეთებთ. 6 ჯერ ნამატი უნდა გავაკეთოთ. სულ უნდა გამოგვივიდეს 12 თვალი. მეორე თვალში ნამატს ვაკეთებთ. არ დამავიწყდეს მეგობრებო, ყაიზნახი ერთი ნომერით, ცოტა მეტი ნომერით უნდა მოვგზავნოთ. ტანი მოვგზავნეთ 2 ნომერით. ახლა მე ტანს ვგზავ 2 და 20-ით. მესამე თვალში ვაკეთებ ნამატს. ასევე ეს არის ჩემი ძაფი, არის კატანია. მეოთხე თვალში ვაკეთებ ნამატს. ასევე შეგიძლიათ ალიზე დივა გამოიყენოთ, ძალიან გავს ძაფები ერთმანეთს. მეხუთე თვალში ვაკეთებთ ნამატს და ბოლოს მე-6 თვალში ვაკეთებთ ნამატს. სულ გამოგვივიდა 12 თვალი. მარკერი ჩავამაგროთ მეგობრებო აუცილებლად, აი ასე და გადავდივართ მესამე რიგზე. მესამე რიგზე 1 თვალი და ნამატი უნდა მოგხსოვოთ. 1 თვალს ვგსოვთ, მეორე თვალში ნამატი. 6 ჯერ უნდა გავემეოროთ. 1 თვალი და ნამატი. 1-ს ვგსოვთ, ხოლო მეორე თვალში ნამატი. მეორეთი გავაკეთეთ. 1 თვალს ვგსოვთ, ხოლო მეორე თვალში ნამატი. 1 თვალს ვგსოვთ, ხოლო მეორე თვალში ნამატი. მესამეთ ვაკეთებთ. მესამეთ ხო, ცოტა ხوار შემეშალა. 2 მეოთხეთ ვაკეთებთ უკაცრავად. 1 ნამატი, 1 ნამატი, 1 ნამატი, 1 ნამატი. მეოთხეთ გავაკეთეთ. მეხუთეთ ვაკეთებთ ახლა 1 თვალი და ნამატი. ნამატი და მე-6-ეთ ვაკეთებთ 1 თვალი და ნამატი. სულ გამოგვივიდა 18 თვალი. გადავდივართ მე-4 რიგზე. მე-4 რიგზე 2 თვალი და ნამატი მოგხსოვოთ. მოგხსოვოთ 2 თვალი და ნამატი. 1 2 ხოლო მესამე თვალში ნამატი. 2 თვალი და ნამატი 6 ჯერ მოგხსოვოთ. მოგხსოვოთ დამოუკიდებლად 6 ჯერ 2 თვალი და ნამატი და გავაგრძელოთ. მოგხსოვეთ 2 თვალი და ნამატი, სულ გამოგვივიდა 24 თვალი. გადავდივართ მე-5 რიგზე. მე-5 რიგზე უნდა მოგხსოვოთ 3 თვალი და ნამატი. 1 2
და 3. მეოთხე თვალში ნამატი. 3 თვალიდან ნამატი დამოუკიდებლად მოგხსოვოთ 6 ჯერ და შემდეგ გავაგრძელოთ. მოგხსოვეთ მეგობრებო 3 თვალიდან ნამატი, სულ გამოგვივიდა 30 თვალი. გადავდივართ მე-6 რიგზე. მე-6 რიგზე 4 თვალი მოგხსოვოთ 1 2 3 4 ხოლო მე-5 თვალში ნამატი მოგხსოვოთ. 4 თვალიდან ნამატი გავიმეოროთ 6 ჯერ და შემდეგ გავაგრძელოთ. მოგხსოვეთ მეგობრებო 4 თვალიდან ნამატი, სულ გამოგვივიდა 36 თვალი. გადავდივართ მე-7 რიგზე. მე-7 რიგზე 2 თვალი მოგხსოვოთ. 1 2 ესე 1 ნამატი. 5 თვალი მოგხსოვოთ. 1 2 3 4 და 5, ხოლო მე-6 თვალში ნამატი. 5 თვალიდან ნამატი მოგხსოვოთ 5 ჯერ. ამ ჩემთან ერთად რაც მოგხსოვოთ 5 თვალი ნამატის ანათ 5 თვალიდან ნამატი უნდა მოგხსოვოთ 5 ჯერ. გავაკეთოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. მოგხსოვეთ 5 ჯერ 5 თვალიდან ნამატი. ბოლოსში დაგვრჩა 3 თვალი და ეს 3 თვალიც მოგხსოვოთ. 1 2 და 3. სულ გამოგვივიდა 42 თვალი. გადავდივართ მე-8 რიგზე. მე-8 რიგზე უნდა მოგხსოვოთ 6 თვალი და ნამატი. მოგხსოვოთ 6 თვალი. 1 2 3 4 4 5 და 6. მე-7 თვალში ნამატი გავაკეთოთ. 6 თვალიდან ნამატი გავიმეოროთ 6 ჯერ და გავაგრძელოთ. მოგხსოვთ მეგობრებო 6 თვალიდან ნამატი 6 ჯერ, სულ გამოგვივიდა 48 თვალი. გადავდივართ მე-9 რიგზე. მე-9 რიგზე 3 თვალი უნდა მოგხსოვოთ. 1 2 3 ხოლო მე-4 თვალში ნამატი გავაკეთოთ. 7 თვალი მოგხსოვოთ. 1 2 3 4 5 6 7 მე-8 თვალში ნამატი გავაკეთოთ. 7 თვალიდან ნამატი 5 ჯერ გავიმეოროთ და გავაგრძელოთ. მოგხსოვეთ 5 ჯერ 7 თვალიდან ნამატი, ბოლოსში დაგვრჩა 4 თვალი. მოგხსოვთ ეს 4 თვალიც. 1 2 3 და 4. აი ასე. 4 თვალი მოგხსოვეთ. სულ გამოგვივიდა 54 თვალი. გადავდივართ მე-10 რიგზე. მე-10 რიგზე 8 თვალი უნდა მოგხსოვოთ. 1 2 3
4 5 6 7 და 8. 8 თვალი მოგხსოვთ მე-9 თვალში ნამატი. 8 თვალი და 1 ნამატი მოგხსოვოთ 6 ჯერ და გავაგრძელოთ. მოგხსოვეთ მეგობრებო 8 თვალი და ნამატი. გადავდივართ მე-11 რიგზე. მე-11-დან მე-19 რიგამდე 9 რიგი 60 თვალი მოგხსოვოთ. მოგხსოვოთ დამოუკიდებლად 9 რიგი 60 თვალი და შემდეგ გავაგრძელოთ. ბოლოში ძაფი არ მოწყვიტოთ, იმიტომ სხვა რამეც უნდა გავაკეთოთ თავზე. მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი თმების მოგხსოვა. 9 რიგი მოგხსოვეთ 60 თვალი. ეხლა გავაგრძელოთ შუაში ესე თავიდან ბოლომდე ნაწნავებით უნდა გავაკეთოთ, რომ ზედთმები ამოვიღოთ. აი ახლა აი ესე ვატრიალებთ. ერთ თვალს ვიღებთ ჯერ, ერთჰაეროვან თვალს ვიღებთ და უყრით აი ასე ერთი თვალიდან მეორე თვალში მაღლა. შემოვატრიალებთ, ამოვიღებთ თვალს აი ასე და ჩამოვატარებთ ესე. ერთი თვალია მოგხსოვოთ. ეხლა ისე აი უყურეთ, სადაც ამოტანილი მაქვს თვალი, სადაც ისევე აქ უყრი და მაღლა ავდივარ. სწორი ზოლი უნდა გამოგვაქვს თვალი, გაცურებას ვაკეთებთ, ერთი თვალი ამოყვავს. აი ესე სწორე უნდა ავიდეთ მაღლა. აქამდე ავიდეთ ჯერ სწორე, მერე აქ გავასწოროთ. აი ასე. ისევ სადაც ჩაყრილი გვაქვს იმ ნახვრეთში ამოვდივართ, მაღლა ამოვდივართ, გონი კარგად ჩანს. მოვატრიალებთ. გამოგვაქვს თვალი და ისევ გაცურვას ვაკეთებთ, უკანა თვალი წინა თვალში ამოგვაქვს. ერთი ჰაეროვანი თვალი ამოვიღოთ ისევ. სწორი ზოლი გავაკეთოთ მეგობრებო. ისევ იგივე ნასვრეთში და ახალ ნასვრეთში მაღლა. შემოვატრიალებთ, თვალი გამოგვაქვს და გაცურვას ვაკეთებთ. ძალიან მჭიდრო თვლები არ მოგხსოვოთ მეგობრებო. როზეთ ორივე მხარეს ძაფები უნდა მასავქნათ, თმები უნდა დავამაგროთ. ისევ ერთჰაეროვან თვალს ვაკეთებთ. ისევ იგივე ნასვრეთში მაღლა. მოვატრიალებთ, ჩამოგვაქვს თვალი და გაცურვას ვაკეთებთ. ისევ ერთი ჰაეროვანი თვალი, ყველა გამოგხსოვის შემდეგ ერთი ჰაეროვანი თვალი უნდა მოგხსოვოთ. აი ასე მოვატრიალებთ, გაცურვას ვაკეთებთ და ერთი ჰაეროვანი თვალი. ესე მეგობრებო დავდოთ. აი ასე. სწორე უნდა წავიდეთ, არც იქით, არც აქეთ შუაში, აი შუა უნდა იყოს. მეორე მხარეს უნდა ჩავიდეთ და აქამდე უნდა მოგხსოვოთ. აი ესეთი სწორი ზოლი უნდა გავაკეთოთ. გავაკეთოთ და გავაგრძელოთ შემდეგ. გავაგრძელოთ მეგობრებო. აი ესე მოგხსოვე ორივე მხარეს, ამვაყოლე ესე. ეხლა დავაფაროთ ეს ქუდივით ჩვენ თოჯინას. ზუსტად შუაში რო იყოს. ესე წარბიდან მეგობრებო 5 თვალით მაღლა ავითვალოთ. 1 2 3 4 5. ორი, 4, 5. აი ასე. და თავზე შევკეროთ ახლა ნევსით კარგა.
ასე. გავასწოროთ კარგ შუაში რო იყოს. აი ასე. კიდე მხარე ხარ გავუკეთ რაღაც ცერაოთ. შესაძლებელია, მოდი მას წინ გავუკეთებ. თქვენც გაასწორეთ, რომელი მხარეცაც იგივეა ზუსტად. 5 თვალი 1 2 3 4 5 აი ასე. ეხლა მეგობრებო, გარშემო შემოვკეროთ, ოღონდაც ეხლა ერთ რცაღს განახებ, დანარჩენი თქვენ თვითონ გააკეთეთ, როგორ გავკერათ. იმიტომ გვერდებზე თმები უნდა ჩავამაგროთ. ამიტომ კუთხეების გაკერვა ძალიან არ გვინდა. აი ესე ჯერ ეს ნაწნავი ჩავაჭოთ პირდაპირ. აი ასე. ამოვიდეთ. აი ასე. აი მეგობრებო, ერთი თვალით უკან გავკეროთ, რომ ესენი არ გაგვიფუჭდეს, რომ ზედ თმევი ამოვიღოთ. ერთი თვალით უკან. აი ასე. ერთი თვალით უკან გადმოვიდეთ, ყოველ მასზე ორ-ორი თვალზე გავკეროთ. აი ასე. აი ასე. ისევ ერთი თვალით უკან. აი ასე გავკეროთ ბოლომდე მეგობრებო და მოვაჭროთ ძაფი. გავაგრძელოთ მეგობრებო. ეხლა უნდა დავიწყოთ ჩოლკის მოხსოვით. ავიღოთ სანტიმეტრი. 11 ღერი 10 სანტიმეტრი უნდა გავაკეთოთ. აი ასე. აი ასე დავადოთ ძაფი. 10 სანტიმეტრი გავაკეთოთ. ამ ოდენობის ძაფით 11 ცალი მოვხსოვოთ. ავიღოთ მეგობრებო ჩვენი თოჯინა. ეხლა 11 თვალი გადავითვალოთ. ერთი შუაში, ესე ზოლი დაგვება 1 2 3 4 5. აი ამ 5-ში ორივე იმაში შევუყაროთ. ეს ჩვენი 10 სანტიმეტრიანი ერთი ძაფი, ესე შუაზე გადავკეცოთ. აი ესე შუაზე გადავკეცოთ. ესე შევუყაროთ თოჯინას. შუაში ჩამოვატაროთ ჩვენი თმა, ესე ჩამოუყაროთ შიგნით და აი ასე. 1. ეხლა მეორე თვალში სულ 11 უნდა გავაკეთოთ ჩოლკა. მერე მეგობრებო, მოვაჭრით ზედმეტებს. მეორეს ასევე 2 მესამე ღერი გავაკეთოთ. აი ასე. მეოთხე ღერი. მეოთხე ღერი გავაკეთოთ. მეხუთე ღერი გავაკეთოთ ეხლა. შუაში 1 ზოლზე ეგრევე, ანუ მე-6. მე-6. მე-7 გავაკეთოთ. მერვე გავაკეთოთ.
მეცხრე გავაკეთოთ. მეათე და მე-11. აი ასე. 11 თმის ღერი ჩოლკა გავაკეთეთ. ამას მე ლამაზად შევჭრით. აი ასე. ეხლა მეგობრებო, აქ გქონდათ 11 ღერი. ეხლა ერთი რიგით მაღლა 9 თვალი უნდა, ერთი თვალით შიგნით გავაკეთ. 1 2 3 4. აი ასე. ერთ მაღლა, ეგრევე თავზე. აი ასე მეგობრებო. ისევ 10 სანტიმეტრიანი ჩოლკა გავაკეთოთ. შუაზე გადავკეთოთ. 9 ცალი თმის ღერი უნდა გავაკეთოთ. აი ასე. 1 გვერდზე ახლა 2 2 აი ასე. ეხლა მე-3 პირველიდან მეორე თვალში ესე მაღლა ავდივართ. მე-3 ერთი თვლებით შიგნით შევდივართ. მე-3 და მე-4. მე-4 მე-5 გავაკეთოთ. აქ ძნელია ცოტა. შუალედში ძალიან ძნელია მოღება. მე-5 გამოვიღეთ ეს დავკარგე მგონი. მე-5 გადავიდეთ ზოლის აქეთა მხარეს. მე-6 უნდა გავაკეთოთ. მე-6 შემეშალა, მაგრამ ვეღარ მოიხდა რა უშავს. მე-7 ჩოლკა სულ ბოლოს შევჭრათ მეგობრებო, თავშივე არ შეჭრათ. მე-7 მე-8 მე-9
და მე-9. ესეც ასე. ესეთი საწვალებელი საქმეა მეგობრებო და მე გონიათ რომ ქსოვა ძალიან ადვილია, სულ ყველა მოგსოვს ყველაფერს და შრომას არ გიფასებენ. ესეც 9. მეგობრებო, ახლა მესამე რიგზე უნდა გავიდეთ ჩოლკა, გავალამაზოთ უკვე ზეითა მხარე და დავამთავროთ ჩოლკის მოქსოვა. აი ასე, მეორე რიგის თავზე გვერდიდან ესე ამოვიღებთ, ისევ 10 სანტიმეტრი. აი ასე. და გვერდზე დავთვალოთ ახლა რამდენი გამოგვივა. ლამაზად შევავსოთ, მეგობრებო, რომ ბოლო ის ლამაზი იყოს გადმოტანილი თმები. სამი 4 4 მეგცარიერია დარჩა, აქაც შეგვიძლია შევავსოთ, ზედან ლამაზად გადმოვიტანოთ მთელი თმები. 4 გონი 4 ღერი გავაკეთე, ხო აქეთ? არა, 5. ეხლა ზედ ნაწნავზე 6 7 გვერდ მეგობრებო, გვერდ გავუკეთეთ, რომ ლამაზად გადმოვიდეს. 8 9 ესე შეხედეთ ლამაზად გადმოვიდა. მეცარიელებში ესე ახლა ერთი უჯრა დამჭა აქ, მანდაც შეგიძლიათ შეავსოთ ესე ლამაზად, რომ გადმოვიდეს თმები. კიდე მოვჭერათ 1-3 ცალი მაკლია და ჩოლკა დავასრულეთ, მეგობრებო. ისევ 10 ცალი, 3 ცალი მგონი მეყოფა. მოვჭეროთ.
აი ასე. მეათეს ვაკეთებთ ახლა. და მგონი გვეყოფა, ხო? მოდი, აქ გულში ჩამჩა, აქაც გავაკეთებ ერთ ცალს. არა კეთდება, ზუსტად არის. ესეც ასე მეგობრებო. ჩოლკას ბოლოს ესე ლამაზად გავასტურებთ, ეხლა ესე იყოს. ეხლა მეგობრებო, ძალიან ბევრი 60 სანტიმეტრი თმა უნდა მოვჭრათ. ბლოკნოტზე, რამეს ეხლა მე ბლოკნოტი მაქვს და 60 სანტიმეტრი გამოდის. აი მეგობრებო, ეხლა რო განახოთ სანტიმეტრი. ძალიან ბევრი უცხოელი გამომწერი მყავს და ქართულად ნამდვილად კაფკუფიდან არ ითარგმნება და თურმე ვერ ვთარგმნი. ესპანეთთან ძალიან ბევრი, რომ ესპანური სუბტიტრები გავაკეთო, მაგრამ ნამდვილად ბევრი ვეცადე, არ ვიცი და არ გამომდის. 60 სანტიმეტრი უნდა მოვჭრათ. შუაზე გადავკეთოთ ესე და თმები გავუკეთოთ. დავჭრათ ახლა ბლომად თმა 60 სანტიმეტრი და შემდეგ გავაგრძელებთ. მეგობრებო, ესე მოვჭერი 60 სანტიმეტრი და ახლა დავიწყოთ ჯერ გვერდებიდან დაყენება. აი ასე გავასწოროთ. ესე დავდოთ ჩვენი თოჯინა. ნახევარზე გადავყო 60 სანტიმეტრი უნდა მოვჭრათ მეგობრებო. ესე გადავკეცოთ და ყველა თვალში, ნასურეთში ესე ამოუყაროთ და აი ესე ჩავუყაროთ. მეორე თვალში მეორე თვალში აი ასე ეს უფრო მომწონს და ეხლა ძალიან საკეთ უყურებ, ესე გადაიწევა. პრინციპში ეს ლამაზია, მაგრამ ეს უფრო ძალიან მომწონს. ვერ ცალებ-ცადოთ ესე. ერთი ესე ვცადოთ, აბა. წიოთ თმები რო აიწევ, მენობელი უფრო ლამაზია. არა ისაჯობია. ამიტომ მეგობრებო, ესე დავიჭერთ და ყველა თვალში, ორივე თვალში 60 სანტიმეტრ თმას გავაკეთებთ.
აი ესე. ეხლა მეგობრებო, დამოუკიდებლად ჩოლკის მეორე მხარემდე დამოუკიდებლად გააკეთეთ. ბევრი დრო რომ არ ვიდეოში წავიდეს. აი ესე მეგობრებო, ბოლომდე მეორე მხარემდე გააკეთეთ. გავაგრძელოთ მეგობრებო, აი ასეთი გამოგვივიდა თმები. ესე გავაკეთეთ ჩვენი თოჯინის თმები, გარშემო სულ. ეხლა ავიღოთ ჩვენი თმები, მაღლაც 60 სანტიმეტრი უნდა იყოს ჩვენი თმა. აი ასე. ძალიან ძნელი ხა წინიდან ნახვა. აი ესე. ჯერ ერთ ხარეს პირველ თვალში ძნელია. მოდი მეორე თვალში განახებთ. ერთ ხარეს ორი თვალის ორივე მხარეს ცალ-ცალკე უნდა ამოვიღოთ თვლები. აი ესე. შემდეგ მეორეში. აი ასე. მეორე ფრთებზეც ასევე უნდა გავაკეთოთ. ბოლომდე მეგობრებო, აქეთ იქით ხარეს უნდა გავაკეთოთ ეს ჩვენი ძაფები. თვალში ხო არის, აი თვალზე ხო არის ორი მხარე. აქეთ იქით უნდა გავაკეთოთ. აი ესე. აი ესე ბოლომდე გავაკეთებთ მეგობრებო და მე ლამაზად შევკრავთ ჩვენ თემს. აი ესე უნდა გავაკეთოთ. ორი ცალიც ერთად გავაკეთოთ. იმიტომ მაღალია თოჯინა და ძალიან მეჭირს უკვე კამერასთან გაკეთება. აი ასე. გონი კარგად ჩანს, ხო? აი ასე. ორივე მხარეს გავაკეთებთ. აი ასე. ბოლომდე ასე იგი მეგობრებო, ერთ-ორი ცალიც აქეთ მხარეს. თვალს აქ ორი მხარე წინათ გვერდები, ეხლა შუაში რო არის გვერდები, ხო? ორივე მხარეს უნდა ჩავარჭოთ და ამოვიღოთ თვლები. აი ასე. მეგობრებო, ბოლომდე ასე ჩავიდეთ ორივე მხარეს და შემდეგ გავაგრძელოთ.